Already changed. Now moving the data changed. When I'm so tired, I'm going to jump. So tired, I'm so sleepy. I'm going to take one of the dogs. I'm going to catch a rabbit. Ragarge, what is the time to see you? What is the time to see you? I'm going to go to Istanbul. I'm going to go. Да, чамо гитанет, могут сачу креби. Это сигнет жоков, сек сачу креби. И, могут сигнет. Диди мать. Да, уме ули, че. Ми, твит, а из кони самтон. Да, хачу самтоне. Хода, эс чамо утане. А, ир чит перебитан. Зима, стау пирди, Стамбулдан, кетеп смара, из кетепи, вевар вишови, да. Чамо утане, да, ару ицех, а ну. Вот из гадав цент, маграб, ту гуня, ткой гад мог цем, да, ткой гадав ицех. Эс ари, казин. Аламазия, эс. Мы бы не были в Тресте. Ромы снули цари, шоти Арвеладзе, да, Ромы цари, сура, цари, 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 чемпионат и сапегур то мы за зален магари. А да сами качали. Али баба куя. Ага. Раукна. Моди када. А се ты учна урхаш. Что его да се дарак дедами цазур. Агер. А се цармат лобаски хтети. А се цармат ебули амбауи агер. А се ты цармат ебули чухне лукас мы же бокро канашта. А се ты чемпионат егда ара чуене бенда. Ам дени сериалис уребас. Эти чемпионаты а чуено туркулитас. Могут гадать, если зимас. Аргибич, я хотел я не димать, лоба сад чекаю. Я хотел сад смотреть, но бегу, а ты хотел айт сигневши чагуаджи. И батон, эх. Батоно? Арги так суди амбав, я аргак. Ну, суди амбав, хоя за суди амбав, литератур ули, ицы, гуанца албат, рац мухта, гадать суала маркеси, зален суди амбав и мухта, могу гасалим, зален суди амбав и да. Литератур ули туасаси, тумца карги и сариру, хой си церлюсис, ганса кутамит прозаику скулисхов. Слабый индейнадар, ничто не говорит, индейнадар, беру цигни сдаться, раз мова себе, сабель лирот, маркес, мы беру цигни сдаться, раз беру саутсар, цигни чекнада, ну и сгадал, что не руби, кит ход, кит девет, ну, трио, гоньяро, дали нам беру сарам ход, сакар тулаши, то есть опрос, али тхулят, мы сидим на маграм. Я сарам, ара дивул цигни, брас, ац, книда, да, а вот чем из гмат, мы си гарда цуалы шене, хоть асах теба хома. Интересы, издеба, да, кит ход, тара ауден, вода, рискут, издеба, ки. Че, да, агрессия, за саубро, Спасибо, знаки хорошие люди одни, но да, если чему на толицу нахер, если Россия либо еще десять агрессия, да, арикон товари, да, сейчас агрессия, ага, если гауна тлеблоба, ходят гауна тлеблоба, нам нужно тестировать, сам что ходит, чему то же гаркондат, товари, арик гауна тлеблоба, ну то, гауна тлеблоба, адамиан, за надо я тхлебаро, адамиан, из арматеба, миси симшуде, миси кари, арик мазде, да, мог и дебул, да, раз хвазе, сейчас вам все агрессия, что бы смотрел, какие аручтеба, это дерти, бы смотрел, адамиан, сюда кондес. Агрессия, критика, сакутари тавия. Ту гуляру царматебули халхи вико, царматебули сазугаду. Эз арим тавар. Санам викнебит, ара сагмайсад, гантлебули халхи, викнебит, асет вичковит, асет гаунатлеб, асет агрессиву гаримошит. Эз, нам дуя тасия, та дзалян марти ва чейлеба, амис хоцит, агмоченару, им сазугаду вебши, саадз арари агрессия, наклебат ари. Икс гантлеба, ари титкис гантлебати фактор. Ну, амитома... Гантлебули адамияни агрессиас, кана укреба саэртот, да, абтисебас кармаз. Ара, ара, убрал цхуан ари, пасухус гевел, фитон тхдеба. Хо, мис царумате блобазе. Элла, мис царумате блобазе, уих блобазе, ара, страп, да, эса, темпиан карьеразе. Гзон, что пасухус гевел, фитон, эсэг, мети шрома чирдеба, мети савла чирдеба, ру, цин цауи дезна. Чуэн тахо, перекита, ойда пари схуаз бралдеба, огон шу мердан бралдесна, пасухус гевел, Каурбива, слышишь, амаши, когда субъектуры, сари, объектуры, факторы, сари, дитхан, саркуна, сакутари, сахенцы, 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 сари, пасухи сгеб, таусу были, раз, сейчас сын, сейчас пасухи сгеб, что это такое, сакатул, саусу, пасухи сгеб, адамиан, драто, таусу были, аргуит схоури, дивихан, таусу были, я говорю, пасухи сгеб, шенит схоури, шенит набиджи, да, сишен, вот здесь дама, ты тхомер, я гантлю, я дарим товари, а вот здесь не драто саури, вот занят карги сияхли. Такое, допустим, да, у меня тут не урод. Могущего, зан могущего, да, мы джерет. Зален дуди проблемы. Серьезные проблемы. А мастер, да, я цима на хер, да, у вас сахили. Им гада цима, да, стумари, когда мы отсолили. Стумари, я сатрам из кой буду. Ай, да, у джеребе, на матла, я сильный, ты хочешь, раз и кетия, да, да, ухуй, рам джерет. Да, я говорю, мы чего не буду. А да, я сатрам из кой буду. Им арцим университет, да, у вас сахили, сад, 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 Швиди цели, вас цели, педагоги викали, да, сукурю, зузнали, вы отец кое будет, да. Если говорю, вам там рыбди, швиди цели, у гасули. Герману с вас цели, да, комиссия гамо мигзаунисо. Да, если говорю, китхе, чем студенты, что, член рогурари герману, да, то. Да, арцет, самое усилие, что чему, арцет, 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 арцет
უცხოვნეს რო ასწავლობდა, ესე იგი პირველი პირვის ნაცვალსახელი რო არიცის შენმა სტუდენტმა, წარმოგიდგენია, ეს უნივერსიტეტები ხო აი რამდენ ადამიანს აქვს საქართველოში დამთავრებული, რამდენი დიპლომია, რო იძახიან ორი დიპლომი, დიპლომები ყველა ზოგ, მაგრამ განათლება არ აქვს. და ასე მიყევი წამყვანის ისეთი ბედნიერი იყო, იცინეს იკისკისა, წარმოგიდგენ ესე იგი რა ტრაგედიასთან მოგ საქმე? მოი მეტორ ფსიქოლოგმა თქვა იუმორით უნდა მიუდგეო და რაღაც აგჩენი. ძალიან ძნელია იუმორით მიუდგე, იმიტომ რომ დამოუკიდებლები რო გავხდი და საკუთარი თავის ანაბარა აღმოჩნდი. გაირკვა რომ ის დიპლომები ტყუილა გვაქვს და განათლება არ აქვს შესაბამისი. ბევრი დიპლომი გვაქვს და ცოტა ცოდნა. და ის შესაბამისად ყველაფერი გაგვიჭირდა. ყველაფერი გაგვიჭირდა და გოდიში და ამიტომ ვცდილობ რო ვისაუბრო წიგნებზე ბაკოს უაკავრის გამომცემლობას. აქვს გადასარევი, ბაკოს ვაკავრის გამოცემა კი იცით რომელია, აქვს გადასარევი, იცით, ძიმავ განსაკუთრებით ის, მაგრამ არ ბრძანდება. ესე იგი ძალიან საინტერესო ხო, ის ნოვატორული გამოცემლობაა და ბევრი სიახლე ხომ განსაკუთრებით საქართველოს, მაგრამ ეს კონკრეტულად ჩვენი რეალობისთვის არის სიახლე, თორემ დასავლეთში და სხვა ქვეყნებში ვისაც ჰქონია ესე იგი წიგნებთან კონტაქტი, უნახავს მაღაზიებში, რომ საკმაოდ ბევრია და ხშირია წიგნები, რომლის მიხედვითაც არის ცნობილი ფილმები გადაღებული. ანუ დაიწყეს ესე იგი სულაკაურის გამომცემლობა კინო შედევრების ლიტერატურის გამოცემა. Ну, დასავლეთში მაგალითად სცენარებიც მინახავს გამოცემენ, ან ლიტერატურულ ნაწარმოებს, რომელსაც ეფუძნება რომანები და ასე შემდეგ და გადასარევი სიახლეა დღეს აქვს სხვადასხვა ამის პრეზენტაცია, აი სანაპიროს და ბროსეს კუთხეში არის კაფეს ქვია სასტუმროა ის. სასტუმრო არის რივერსაიდ და იქვე არის ეს კაფე. რა ქვია აღარ მახსოვს, მაგრამ კუთხეშია რა. ან რივერსაიდის რივერსაიდთან არის იქვე. კი, ლიწერია ისა რა ქვია. ამ ტიფანი ქვია. შემთხვევით ხო არ ქვია. კი და ტიფანი დაიწყე პირდაპირ. მოკლედ ეს არის წინა ქართულადაც გამოვა, მოკლედ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მე წაკითხული ვარ მაგალითად ის ფილმები, რომლებიც მიყვარს. რაც ლიტერატურულ ნაწარმოებს დაეფუძნა, აგერ უკვე ქართულად შეგვიძლია, ხა ეს ფილმი ყველას აქვს ოფლიოში ნანახი, შეუდარებელი და უშვენერესი ოდრი ჰებერნის მონაწილეობით, მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცის, რომ ესე იგი ლიტერატურული პირველწყარო იყო ტრუმენ კაპოტე, ქეფოუთ ან ხო ვიცი იტალიურ წარმოშობის გვარი აქვს და სხვადასხვანაირად ქართულ თარგმანებშიც აი ბალახის ჩანგი იყო უпроსტაობას ახსოვს პირველი ჯერ კიდევ 60-იან წლებში თარგმნეს ამ დიდი ამერიკელი მწერლის ესა ნაწარმოებები და აი ხა უკვე ეს თუ არ ვწდები ლელა ფიროსმანაშვილის თარგმანია და ესე იგი ვისაც უყვარს ეს ფილმი და ასეთები ბევრი არიან შეუძლია გაიგოს ესე იგი რა პირველ წყაროს ესე იგი ლიტერატურული წყარო უსწრებდა წინ ასევე ესე იგი ფილმი რომელიც ყველას არ გვაქვს ნანახი და მართლა საოცარი ფილმია ფორესტ გამპი გახსოვთ 94 წელს თუ არ ვწდები გადაიღო რობერტ ზემეკისმა და ცნობილი ერთ-ერთი უსაყვარლესი ფილმი. აი რამდენჯერაც უშვენ ხო ეს არის ეგეთ ფილმები, რომ რო არ გბესდება. თავიდან უყურე. შეიძლება წლების ბრალიც არის, მაგრამ მეორეს თუ ესე იგი რო იცი, რომ აი ნაღდი რო იცი რა მოხდება, ხო იცი? სანერვიულო რო ნაკლებია, ამიტომ რო არ გაქვს იმ ფილმში ნანახი, ფილმი უბრალოდ ნერვიულობდა. რო იცი, აი განაღდები, ეს იგი წავა, ეს ხო პირდაპირ. და მეორე ესე იგი რისი ბრალიც არის, რომ кай ხა, кай ფილმი, ხო იცი? რაღაც დონე ხო აქვს და ჰოლივუდის იმის ქვემოთ აღარ ჩამოდიან. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ფილმი, მე მგონი, ამერიკული კინოს ისტორიაში და ტომ ჰენქსი თამაშობს გახსოვთ და ეს არის უინსტონ გრუმის ესე წიგნი ლიტერატურული ნაწარმოები რომელიც მიხედვითაც გადაიღო ზემეკისმა შესანიშნავი და ესე იგი ამ სამეულში არის ქართული ნაწარმოებიც ჩვენი კლასიკოსის ბატონი რეზოჭეიშვილის ცისფერი მთები ანუ დაუჯერებელი ამბავი როგორც ფილმს ქვია და ყველას გვახსოვს და ეს არის ესე იგი მართლა შესანიშნავი ფილმი, ანუ კლასიკური ასახო აი ეპოქის რომელიც გამოვიარეთ საბჭოთა წამსულს გულისხმობ, გვანცას ალბათ არ ახსოვს და ნუ შეიძლება თქვენც არ გახსოვთ, აღარ ძალიან ახალგაზრდა გამოიყურებით და მე ხო კარგად მახსოვს და ესე იგი დაუჯერებელი ამბავია თვითონ ბატონ რეზვანბოს რომ ესო ბატონ ელდამა შენგელაიმ რო გადაიღო, იმიტომ გამოვიდა ასეთი კარგი, ხო იცი მაინც თამდაბალი კაცი, დიდი კაცი, ყველა ესეთი თამდაბალი. რაღაცას კითხავ რა ფრაზის შემდეგ. საერთოდ მე ესე მგონია რომ ლიტერატურული პირველწყაროები ყოველთვის ძალიან პატარა პროცენტი იშვიათი გამონაკლისების გარდა ჯობს ეკრანიზაციებს. კი, როგორც წესი გასაგებია ხა ლიტერატურა ბუნებრივია, რომ ეს შეიძლება გამონაკლისი. ეს არის გამონაკლისი, სხვა ეს არჩევანი არის აბსოლუტურად ლოგიკური და სწორი, რომ ანუ იმ ფილმების ლიტერატურულ წყაროებზია ესე ლაპარაკი, რომელიც შედგა, რომელიც არის კინოკლასიკა, ასე ვთქვათ, ქრესტომატია და მათი კინოქრესტომატია და მათი ლიტერატურული წყაროები გადასარევ არჩევა. მოკლედ შვიცაძე დღეს შეგიძლიათ ესე შვიცაძე ვისაც უყვარს
ესე იგი კინო და ლიტერატურა, ანუ სინთეზი მიიღოს ორივე ერთად შვიცადზე კლუბს ქვია ტიფანი, აი პირდაპირ ამ წიგნის სახელი. ეს გაყიდვაში შეუძლია უკვე პირდაპირ შეიძინა, ხო? იგი რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ბუნებრივია. სერიის სახე ექნება მას? სერიის სახე ექნება. კი, რა საკმაოდ გაგრძელდება, ბევრი ფილმია საბედნიეროდ. გაინტერესებს. გადასარევი გამოცემა, აი გადასარევი ერთ შეჭმა მოგინდება მოკლედ ისეთია და კარგად გამოცემა. ახლა ხომ მივით. კარგი, კი, აი ახლა ხომ მივით ამართლა. კმევიტკები, ესე კიდე მინდა რომ ეს რა სიახლე აქვს ამ ბაკოს ვაკაოს გამომცემლობას, კიდევ ერთი საინტერესო ეს შეკითხვა, სამწუხაროდ შეკითხვა, აი ტკივილებით სამსო, მეც ხშირად მომისმენდი ალბათ უამრავ ავტორს საქართველოსში, სად ვიყიდოთ წიგნი და ხო ეს ცოტა შეურაცხყოფელი შეკითხვაც არის, მაგრამ ამ შეკითხვაზე მარტივად ხო და ადრე პასუხობდი ხომ რომ წიგნის მაღაზიაში სამე იყვის ადამიანმა წიგნი და მე ხა სხვა ადგილებიც გავშთა აფთიაქები წიგნები იყიდება და კონკრეტულად რომელი წიგნი სად იყიდება ამისი საინფორმაციო ცენტრი გააკეთა სულაკავის გამომცემლობამ შეიძლება დარეკო ნებისმიერ წიგზე ესე იგი რასაც გამოსცემენ კონკრეტული პასუხი გაქვს თქვათ ესე იგი 2 42 24 22 თქვათ დაგეზარ ეხა ქართველების დიდი ნაწილი მოგეხსენება მაინც გვირჩევნია რომ ადგილზე ვიტანე კი ეს არის 2 42 24 22 დარეკავ და თქვათ გეზარება თიკა ადგილზე მოგიტანე ნებისმიერ წიგს რომელიც შეგვიძლია რომ ხო, ეს მიტანა უფასოა, მარტო წიგნის საფასოს უხდი და ოღონ შენ წაიკითხო და მოგირბელინდება სადაც გინდა. ასე გიბია, ხო? მაგარია, ჩვენი. მაგდონალდს უსწრებენ რამდენიმე წამით. ესეც ვიცოდი. ხო, ეხლა კიდე რაც მინდოდა, ესე იგი, კიდე ერთი ძალიან საინტერესო, ეს უკვე სიახლეა, შაშანაცკუნა. უბრალოდ იმეორებენ, ეს არის სპეციალურად ახალგაზრდებისთვის, სტუდენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, წიგნის პოპულარიზაციასთან დაკავშირებული და ჯილდოები აქვს, სტიპენდია 300 ლარიანი. ეხლა სტუდენტებს რა გადასარევი ჯილდოა, ესე იგი 300 ლარიანი, ქმიან, ესე იგი ჯგუფებს, შეუძლია ინდივიდუალურად მიიღოს მონაწილეობა წიგნის პოპულარიზაციაში და მე ანუ კონკურსია ერთგვარი წიგნების იმის მიხედვით, ვინ რა წიგს ირჩევს და მოკლედ გამარჯვებულებს აჯილდოებენ 300 ლარიანი გადასარევი სტიპენდია სტუდენტებისთვის და მოკლედ შენებისმა შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ ბაკურს ვაკაურის. ეხლა ერთი კიდე რაც მინდა რომ სანამ სხვა გამოცემლობებზე გადავალ, კიდე ერთი მინდა ერთი წიგნის წარდგენა, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი, რაც მე ესე იგი რაც რამაც მოქმედა ჩემს ფუტისოფელზე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი პოეტის ქართული თარგმანი, რომელიც აი თვითონ შედევრია, თვითონ ეს ჩვენი თარგმანი ბატონი დავით წერედიანი მყავს შედევრულობაში, არის გენიალური მოვლენა და ფრანსუა ვიონი 19 საუკუნის ფრანგი პოეტია, რომელიც უსწრებს, რომელიც არის ალბათ ნუ ხა ეს ფრანგების განსაწყვეტი, მაგრამ მე რო ფრანგი ვიყო, ჩემთვის ყველაზე მთავარი მოვლენა ფრანგულ პოეზიაში იქნებოდა რა თქმა უნდა ფრანსუა ვიონი და მინდა მადლობა ვუთხრა ბატონ დავით წერედიანს, ეს არის სულად გენიალური თარგმანი, ვერ დაიჯერებ, რომ შეიძლება ესე იგი ეს იყოს არაქართულ ენაზე, ესე იგი ორიგინალური ენა იყოს სხვა, დიახ. და ვიონი თვითონ ძალიან ლეგენდარული ადამიანია, მოგესალმებით, სულად უკავოდ გაქრა, არავინ არის ის მისი ბიოგრაფიის ესე იგი ბოლო წლები, სად და როგორ გაქრა და მე გონი იდეალურია პოეტისთვის რა, ასე თქვა. ჩანისტული რა გაქვს ლექსი ხო? ჩანისტული მაქვს ლექსი, სხვადასხვა. გიდათ რომ მართლა წავიკითხო, აი რამდენი ტელეკომპანია ხარჯავს რამდენ ფულს, რამდენ სისულელში, რამდენ იმას დგამენ, რა ქვია, შოუს რო ეძახიან და წვალება როა სინამდვილეში. აი უფასო წავიკითხავ შედევრს. დაწყობთ? სიამოვნებით. კიდე კაცი ხარ, ლახათ ლუხუმ შეგეძლო. ხო, ლახათ ლუხუმ. აი ერთ წავიკითხავ, ხო, დიდი არ არის და რა მაგარია დავიწერედიანი. ჩამომხმარ ბერს თუ ღაჟღაჟა აბაც ყმაწულს გასენილს ტფიალის სენით გოგოს რომელსაც ლამაზი კაბა შემოსტკეცია ტანზე და შვენის ქუჩის მასხარას შემოსილს ჭრელად თაღლიც თუ არიფს მჭმეველს თუ მჭამელს უკანასკნელად მიუყვირი ყველას შემინდეთ ვისაც შეგწოდეთ რამე ქალებს რომლებიც გზის პირას დგანან დაკერტებამდე აჩენენ ჯიქნებს შარის საძებრად გამოსულ განაფს კარტის მწყობელს და შიგნების მშიგნელს ჯამბას რომელიც მიათრევს ხელანს ლოთებს რომლებიც ლოკავენ ჯამებს უკანასკნელად მიუყვირი ყველას შემინდეთ ვისაც შეგწოდეთ რამე მათ კი ვისთანაც მართლებიც ტყუით ვინც წიხლით ქტენის ჯურღმულის გვიმში ვის გამოც პურის გამხმარი ყუით ინძურ საკანში ვებრძოდი შიმშილს თუმცა ვკდები და რამათვის მცხელა ცოდვილს მინდოდა მაცულში ჩამე ჩამე ჰოჯვარი წერიათ ყველას შემინდეთ ვისაც შეგწოდეთ რამე მეცლება სული მეცლება ნირიც მიკრავენ ყბას და კუბოთი მდგამენ მაინც ძალღონეს ვიკრებდა ყვირი შემინდეთ ვისაც შეგწოდეთ რამე ნუ ეს არის მართლა საოცარი ეს არის ვისაც ეს არის წაკითხული სამი კი აი ბაკუს შემდეგ ბაკუს ვაკაურის გამოსვლას დიდი მადლობა რომ აი ამ საოცარი
პოეტის ლექსები ამ გენიალური თარგმანით, ესე იგი დავით წერადენის თარგმანით, კიდევ ერთხელ შემოგთავაზე, იმიტომ რომ რამდენიმე წლის წინ, მე მგონი უკვე 10 წელია გასული, როცა გამოვიდა პირველად ქართულად და ძალიან ბევრი პოეტი თარგმნა მაშინ, მაგრამ აი ახალი თავის ადამიანს ალბათ არ აქვს საკუთარი, აი საოცრება, თვითონ სიკვდილი მისჯილი იყო და სიკვდილის ესე სიკვდილის წინ ისეთი ლექსები აქვს დაწერილი, აი ეს არ მართლა დაუსრულებელი სიამოვნება და ამ სიამოვნებას ყველას უსურვებ რომ განიცადოს მოკლედ ფრანსუა ვიონი, არ დაგავიწყოთ აუცილებლად კი ბატონო. მინდა ასევე ესე იგი რა ქვია, ეხლა სხვა გამოს დიოგენეს ესე არ გამოგვივიდეს, ხო დიოგენეს გამომცემლობას მადლობა უთხრა ქალბატონი მარინა ქარცივაძის დაფასებისათვის და თვითონ მარინა ქარცივაძის, იმიტომ რომ ესე იგი ეს ჟანრი პოემა, ესე იგი ცოტა პოემები ხო ძალიან ბევრი იყო საქართველოს, ძალიან ბევრი, გვანცა დედას მოკითხვა კიდე რა ხო, მაგრამ პოემის წერას მაინც რაღაც ეთქობა დრო მოიტანა თუ არ ვიცი, ну პოემა ანუ მოცულობით თვლიან რომ საკმაოდ ისეთია მოსარიდებელი და უკვე ასეთი სიხშირე გვაქვს ლექსების, მაგრამ პოემების სიმწირე და ნუ ამიტომ დიდი მადლობა ქალბატონ მარინას, ესე იგი პარნასისთვის, იდეაც გადასარევი, ესე იგი პარნასის სადაც იკრიბა მთელი კაცობრიობა, მკითხველებიან პოეტებიან წერლებიანა და მინდა ვთხოვო, აი ვისარგებლო შემთხვევით და ქალბატონ მარინას ვთხოვო როგორც მკითხველმა, აი ბევრი მკითხველის აზრი ალბათ და თავს მისცე მაგის უფლებას, რომ არამხოლოდ საკუთარი ესე იგი აზრი და იდეა შევთავაზო, არამედ უამრავი მკითხველის, რომ ქალბატონ მარინა იცით რომ არის თვით ფილმელი და მონაწილე ქართული კინოკლასიკის შექმნის, მატორ ოთარ იოსელიანის ყველა შედევრში იღებდა მონაწილეობას, ეს საოცარი ქალბატონი და ძალიან მინდა რომ მან დაწეროს წიგნი, აი როგორ მოხვდა კინოში, ან რა სამყარო იყო, იმიტომ ეს უკვე არის ოთარ იოსელიანის ისა რა ქვია კინო განსაკუთრებით აი ამ პერიოდში გადაღებული და ის ფილმი სადაც ქალბატონ მარინა მონაწილეობს არაფხოლ ქართველებისთვის კლასიკა, არამედ მთელი სამყაროსთვის არის კინოკლასიკა, ქრესტომატია, აი ყველგან ისწავლება, სადაც კინო ისწავლება ოთარ იოსელიანის ვერავინ-ვერავლის გვერდს და მინდა რომ აი მან ეს წიგნი დააწეროს, ეს იქნება ისეთი საინტერესო, ისეთი მნიშვნელოვანი, არამხოლოდ ჩვენთვის და არამხოლოდ ფრანგებისთვის, სადაც ამჟამად ესე იგი საფრანგეთისთვის სადაც მოღვაწეობს და ცხოვრობს ბატონი ოთარი, საერთოდ კინოს მოყვარულს და დედამიწა სავსეა კინო მოყვარულებისთვის, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი წიგნით და თუ ჩვენს თხოვნას გაითვალისწინებს ძალიან ბევრი. კი, რასაკვირველია, შემიძლია საჩუქრად გადმოგცე ულამაზესი ქალბატონი მარინას წიგნი. მინდა ასევე, ხო გვაქვს ჯერ კიდევ დრო, მინდა ასევე ესე იგი დიოგენეს მიერ გამოცემულია აბო იაშაღაშვილის, ესე იგი წიგნი, რომელსაც ჰქვია ოსმალური მარში, ეს გახლავთ ფსევდონიმი ადამიანისა, რომელიც ჩემი აზრით ძალიან კარგად, ძალიან ლიტერატურული გემოვნებით ახერხებს აი სამყაროს აღწერას, რომელიც ჩვენი მკითხველების რაღაც ნაწილში არის ძალიან პოპულარული, მას შემდეგ რაც გაბაონმა აღწერა ძველი თბილისის და მისი არამხოლოდ აივნები და აკამორჩილაძემ კიდევ ძალიან ბევრჯერ და რამდენჯერმე მაინც თავის შესანიშნავ წიგნებში, აი ვისაც ასეთი პერიოდის თბილისი აინტერესებს და ბევრი საიდუმლო ამბები, რომელსაც ის თბილისი ინახავდა და ვალავდა, აი მათთვის ეს არის გადასარევი საკითხავი, ამიტომ ასეთი ლიტერატურა დაინტერესებულ ადამიანებს, ვისაც სურს ხომ პერიოდულად ძველ თბილისში დაბრუნება და მისტერიის, აი მათ ამ ნავიოთ ურჩევდი აბო იაშაღაშვილის წიგს, აი ამ წიგს ოსმალურ მარში და რახან თბილისი ვახსენეთ, გავიგერო სანამ წასული ვიყავი, დაიწყო მიმების გამოცხადება და ამიტომ ამასაც ვიტყვი რა ქვია, ჩემთვის ძალიან მტკივნეული თემა, გვიახლოვდება მერობის, ხო კარგით ამ ცუდი ამბით დავამთავრებ, რომ მერობის კანდიდატო ის გვიახლოვდება არჩევნები და მე კატეგორიულად წინა აღვდეგი ვარ იმის, რაცაც შეგვაგუეს, რომ მერის თანამდებობა უნდა იყოს პოლიტიკური და უცებად რომელიღაც პარტიულმა უნდა გაიმარჯოს. მე ფიქრობ, რომ თუ ჩვენ ვართ საზოგადოება, თუ ჩვენ ვართ ქალაქი და არა სოფელი, რომელსაც პარკი არ აქვს, სხვაშორის ყველა ეძახი თბილისს, ევროპული გაგები, ჩვენ არა ვართ ქალაქი, იმიტომ რომ ქალაქი არის, სადაც ბევრი პარკია და ჩვენ არა ვართ ქალაქი და მე მინდა რომ ეს მივახციოთ იმას, რომ პოლიტიკური თანამდებობა არ იყოს მერი პირიქით, მერი იყოს ანგარიშვალდებული ხალხთან, თბილისის მოქალაქეებთან და საზოგადოებასთან და არა რომელიმე პარტიასთან, იმიტომ რომ შედეგი ყველა შემთხვევაში იქნება ერთი და იგივე, როგორი კარგი ადამიანიც არ უნდა ავირჩიოთ პიონული თვისებებით, ის ყველა შემთხვევაში მიუხედავად იმისა, ჩვენ ავირჩიებთ თავის პარტიასთან იქნება ეს პასუხისგებელი და არა ჩვენთან, ეს არის ჩემთვის ძალიან ცხადი და ნათელი, ამიტომ მინდა რომ მივახციოთ როგორმე, ხა უკმაყოფილება მესმის, მაგრამ უკმაყოფილების გამოსავალი ჩვენზეა დამოკიდებული, ხო იმისი არ იყოს აგრესიის, ჩვენზეა დამოკიდებული, თუ მართლა ესეთი გვინდა, ისეთი მერი ყავდეს თბილისის, რომ რა ქვია მათ არ ვიგზნოთ თავი შეურაცხყოფილად, მაშინ ჩვენ უნდა ავირჩიოთ საზოგადოება, თუ ქალაქი ვარ და საზოგადოება როგორ უნდა მოძემოთ არაპარტიული, ესე იგი რატომ კანდიდატებს ხო ჩვენ არ ვირჩიოთ? ხო და ჩვენ ავირჩიოთ მეთქი განსა მაგას გეუბნები, ანუ არ იყოს პოლიტიკური თანამდებობა გესმის ახსნამო, პარტიული ადამიანი კი არ უნდა იყოს ყველა შემთხვევაში, როგორი ჯერ ესეთი მოგესმინოთ, კაი პარტია არ არსებობს დედამიწაზე და
თქვათ მოხდა და კაი ის შემოგთავაზა ვიღაცა. როგორი კარგი საუნო იყოს ჩვენთან ის მაინც ვერ იქნება პასუხისგებელი ისე როგორც იმ პარტიასთან რომლის ისა რა ქვია დამსახურებითაც ხდება მერი ხო გესმით რა სვამი მე მგონი აქ მარტივად არის საქმე თუ ასე მარტივად არის საქმე შევცვალოთ ჩვენზეა დამოკიდებული როგორი უნდა იყოს შენი აზრით მერი დედაქალაქის მერი მე ვფიქრობ რომ მე შემიძლია ჩამოთვალო როგორი არ უნდა იყოს არჩევნების წინ სულ ამას ხო ეგეც საქმეა რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა განათლებული მე კიდე რამე და ეს მე მგონია რომ აი მე ისეთი რამეა რომ ესე პარტიული ნიშნით არ უნდა ხდებოდეს რა ესე ჩემს ღმარწმენით რა არ უნდა იყოს პოლიტიკური თანამდებობა რა თორე ჩიხში ვიქნებთ ყველა ვარიანტში რა ყველა ვარიანტში პირველი და მთავარი ხო ეს პირველი თავი მე ვფიქრობ რომ უნდა იყოს ესე იგი იმ ქალაქის მე აი ხო გესმით რას გულისხმობ რომ ადრე ამას არ ვაქცევდი ყურადღებას და მე მგონა რომ აი გალაქტიონის ხო გახსოვთ უსიყვარულოდ არაფერი არ არის როკო ის რა ქვია და ცოტა მე მეგონა პოეზია იყო მარტო რა და დისეონას ვიღებდი პოეზიისგან როგორ შინამორის ნაწილი ცოტა ისეთი მეგონა რა ზედმეტად პათეტიური ხო გესმა მე მეუხდი რომ სახელმწიფოს შექმნა თუ იქნება თუ თბილისის მერობა მართლა პირდაპირ კავშირშია სიყვარული დამოკიდებული ანუ შენ თუ არ გიყვარს ის რისი რა თანამდებობაც გაქვს ანუ რისი მერიც ხდები ხო შეუძლებელია რომ პოზიტიური ის მომტანი იყო უფრო მეტად ვიდრე ხო გესმა რა სვამ და მე ვფიქრობ რომ ეს თავისთავად გამორიცხავს. ანუ პარტიას როცა დააყენებ იმ ქალაქზე ან იმ ქვეყანაზე მაღლა ეს რომელსაც გაბარებენ. ბუნებრივია სხვა ბუნებრივია რაღაც არჩევნა, რაღაც არჩევნა ყველა ვარიანტში დაგიდგება, რომ რა უნდა გააკეთო. ვინ არის შენთვის თავი? ის ხალხი, ის საზოგადოება, ის ქვეყანა, ის ქალაქი თუ შენი პარტია. ხო გესმით რა სვამ? და პარტიის მერი ხდები ყველა ვარიანტში და არა თბილისის მერი. ამიტომ ეს ჩვენზეა დამოკიდებული, შევცვალოთ. პირველ რიგში ახლა ვინ იქნება, მაგრამ იყოს საზოგადოების კანდიდატი, ხალხის კანდიდატი და არა რომელიმე პარტიის და მაშინ ადვილად მოვთხოვთ ყველაფერს რა, ახლა უყედავ ძალიან გვიჭირს რა, ახლა ხო გესმით? ქალბატონი აგერ ქალბატონის სევდია უგრეხელიძის მაგალითი არის კლასიკა, ხო გადასარევი ქალია, ისე მოვწონს, აი გიჟდები. და ვაკის პარკში რო ის იყო პრობლემა, ეხაც არის მეგონა, ხო ის საოცარი ფრაზა თქვა. რატო? იმიტომ რომ ისიც პარტიული კუთვნილება, რომ ესო ის სადაც აშენებენ რა, ახლა რომ აღმოჩნდა წითელ ხაზებს მიღმაო. წითელ ხაზებს მიღმა აღმოჩნდა ცხინვალის, მაგრამ იმას კი არ ნიშნავს, რომ საქართველოს არ არის ცხინვალი. ეგ არ არის ვაკის პარკი, წითელ ხაზის მიღმა აღმოჩნდა, ხო გესმას რომ? იმიტომ რომ თვითონ ახლა პრობლემა ხო სინამდვილეში სხვა არის იქ. ხო გასაგებია რომ რა ქვია, წითელ ხაზი შეიძლება არის დამოკიდებული, გადაჩვიჭი რომ გადმოაჩვიჭი. ყავს იმ ვერსია და მე არ მყავს არავითარი ვერსია, არ მყავს კაცო ვერსიაზე და კონკრეტულ პერსონაჟზე კი არ ვლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ დამოკიდებულებაზე. ვინმე ისეთი შეიძლება შეძლებდა ღირსეულს. ამაშია ისა თიკა საქმე რომ ესე იგი ჩვენ არასწორად უდგები, თავ წაგებულ ომში შევდივართ. თავშთავად განწერული ვართ რომ მე ვერ იქნება წარმატებული, იმიტომ რომ პასუხისგებელი თუ იქნება თავის პარტიასთან, არა ჩვენთან. ჩვენი მომსახურებით ვერ იქნება. ბატონო, ყავა დავისახელეთ, ვინ ყავთ? არა, საზოგადოებრივი? საზოგადოებრივი? მაგას გეუბნები რომ საზოგადოებას თვითონ შენ ხარ ჩვენი კანდიდატი, სხვა შუადღის კანდიდატი, ჩვენი სმერობა. კი ბატონო, თან ახლა. ყალი მოსერტო, ის იქვე პირი გაუშრა, იქ. კარგი, თუ კი ბატონო, ხო, აღარა გვაქვს დრო, კიდე წიგს. აღარა გვაქვს, სამწუხაროდ აღარა გვაქვს. მოკლედ, შემდეგ სამშაბათამდე მოიფიქრე და შემდეგ სამშაბათამდე იქნება. იქნება მართლა საზოგადოებრივი, ჯერ არის დრო. რო გავხდეთ აქტიური, ყველას გვინდა რომ კაი ქვეყანა გქონდეს, კაი ქალაქები გქონდეს და კაი მერი გქონდეს და მაშინ ჩვენზე ეს დამოკიდებული რა, მარტო ფეისბუქით და რა ქვია იმით არ არის საკმარის. მე ფეისბუქით უკმაყოფილების გამოხატვა რომ უი ისა რა ქვია, ახალ იმას კტენია და ეს დამთავრდეს რომ ვიღაცას კტენია რა, ჩვენ თვითონ ავირჩიოთ, ხო გესმით რა სვამ? მაშინ არ არის არაფერს არ ტენით ახლა, უბრალოდ დიდი სიამოვნებით, სიამაღლით, ჩვენ კუბოკურები დიდი სიამოვნებით და პლუს პლუს ერთიტიკა. გვინდა გაგაცნოთ ძალიან საინტერესო ადამიანი. სოფი ვილი, თუ გინდა თქვენს გაიცნოთ და ვიცი რომ გინდა რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და ერთად გავესაუბროთ. აღმოჩენაა ჩემი კოკონა.